რუსეთის პრეზიდენტმა პუტინმა თემსოფრიოს განუცხადა, რომ ქართული სახელმწიფო ისტორიულად არ არსებობდა, რაც ვართ ისიც ოკუპაციითა და გენოციდით სხვა ერების მიმართ და რომ მომავალშიც არ აქვს უფლება აგვიდგინოთ ტერიტორიული მთლიანობა და გქონდეს სახელმწიფოებრიობის პრეტენზიები. ეს არის ყველაზე საშიში განცხადება, რაც კი ოდესმე რომელიმე ჩვენდამი მტრულად განწყობილი სახელმწიფოს მეტაურს ისტორიაში გაუკეთებია. ეს ნიშნავს იმას, რომ საკმარისია რეგიონალური კრიზისი ან გლობალური გამწვავება დედამიწაზე და საკმარისია ჩვენმა მოკავშირეებმა ვეღარ მოიცალონ ჩვენთვის რუსეთი აგრესიულ მეზობლებთან ერთად დაგვინაწილებს და წაგვიღებს ნაწილ-ნაწილ. იმისათვის, რომ ეს რეალური ჩვენს თავს ჩამოწოლილი საფრთხე ავირიდოთ, აუცილებელია ორი რამ. პირველი, მთელ მსოფლიოს ვაღიარებინოთ, რომ ვართ ისტორიული დევნისა და გენოციდის მსხვერპლი ერის სახელმწიფო. და მეორე, საქართველოს ტერიტორიაზე უნდა გაიხსნას ამერიკის შეერთებული შტატების სამხედრო ბაზა, თუნდაც მასზე განლაგებული ბირთვული არ არის. სხვა შემთხვევაში ქართული სახელმწიფოს არსებობა დგას ოფიციალური საფრთხის წინაშე და პრეზიდენტ პუტინს შეიძლება ყველაფერი დავაბრალოთ, მაგრამ ის სულელი და უჭყო პოლიტიკოსი არ არის. მან იცის, სად ლაპარაკობს, რას ლაპარაკობს და როდის ლაპარაკობს. გაიხსენეთ, როგორ დაიწყო საქართველოს დაშლა, როდესაც სახაროვმა განაცხადა, რომ ჩვენ ვართ მცირე იმპერია და ჩაგრავთ პატარა ერებს. აი მაშინ დაიშალა საქართველო, უბრალოდ მერე რაც მოხდა, ეს იყო ამის გაფორმება. აი გუშინდელი გამოსვლა პუტინის, ეს იყო სახაროვი 2, ახალი ეტაპი საქართველოს დაშლისა და ამას ამბობს ის პიროვნება, რომელმაც შესანიშნავად იცის, რომ საქართველოს აქვს 3000-წლიანი სახელმწიფოებრიობის ისტორია, რომ სოფლიოში 14 ამბანიდან 1 არის ქართული, რომ 28 ხორბლის სახეობიდან 17-ია ქართული, რომ 5000 ვაზის სახეობიდან 600-ია ქართული, რომ საქართველო არის ღვინის სამშობლო, რომ რუსეთის იმპერია არის ქართველების შექმნილი, რომ რუსეთისათვის ბირთვული ატომური იარაღი არის ქართველების მოპოვებული და რომ დღესაც რუსეთის სარაკეტო და ბალისტიკური სიძლიერე დგას სწორედ ქართველი მეცნიერების მიერ შექმნილ ტექნოლოგიებზე. ამას ამბობს ადამიანი, რომელმაც შესანიშნავად იცის, რომ არავითარი ოსური და აფსოური სახელმწიფო დედამიწის რუკაზე არ არსებობდა არასოდეს და რომ ეს ჩრდილოელი ტომები ჩამოვიდნენ და მოახდინეს ჯერ ანექსია, მერე ასიმილაცია, მერე ქართული სახელების ტოპონიმების ისტორიის მითვისება რუსული იმპერიის დახმარებით და მერე მოახერხეს საქართველოს ტერიტორიული მთლიანობის რღვევა. ამას ლაპარაკობს სახელმწიფოს მეთაური, რომელიც სახელმწიფოც გადაჭიმულია 12000 კილომეტრზე და რომელ ქვეყანასაც ეს 12000 კილომეტრი ოკუპირებული აქვს მასზე მცხოვრები ხალხებით, თათრეთიდან დაწყებული, ჩრდილოკავკასიელი ხალხებით გაგრძელებული, უდმურტები, ჩუვაშები, ტუველები, ციმბირელები, ციმბირის საერთოდ მონგოლურ, ჩინური და ყოველი რასის ცივილიზაცია და არაფერი კავშირი არც ქართულ, არც სლავურ, არც რუსულ, არც ევროპულ ცივილიზაციასთან არ აქვს. ეს ძალიან შესანიშნავად მან იცის ყველაფერი, მაგრამ მან ისიც იცის, რომ თავისუფალი დემოკრატიული საქართველო არის მისი ტოტალიტარული რეჟიმისათვის სერიოზული საფრთხე, რომ არ ჩამოსული რუსი ტურისტები, რომლებიც ხედავენ ბევრად წინწასულ დონეს საზოგადოებრივი, პოლიტიკური, ეკონომიკური, სოციალური ცხოვრებისა, მიუხედავად აი ამ პრობლემებისა, რაც ჩვენ გვაქვს და ბევრი ეს პრობლემა შექმნილია სწორედ მოსკოვის მიერ, ჩვენ ეს ვიცით, ეს მისი რეჟიმისათვის წარმოადგენს საფრთხეს და შესაბამისად ფიქრობს საკუთარი ტახტის შენარჩუნებაზეც გარდა იმპერიალური ინტერესების და ტერიტორიული, ასე ვთქვა, დანამატებისა რუსეთის იმპერიისათვის. ამდენად, მეგობრებო, მე მინდა ვთხოვო ყველას, რომ ნუ ჩავთვლით აი ამ პუტინის განცხადებას შემთხვევით მოვლენად, ან გაუაზრებელ ისტორიის არცოდნად. ეს ყველაფერი არის შესანიშნავად გააზრებული და შესანიშნავად მოფიქრებული და ეს გეგმები და მათი განხორციელება უკვე დაწყებულია, ვისაც არ ჯერა გაიხედოს დავით გარეჯიდან სოხუმამდე, გაგრამდე, ბიჭვინთამდე და ტაო-კლარჯეთიდან ჯავამდე და ეს მეზობლები აგრესიულები დღესაც ცოცხლები არიან და დღესაც იგივე გეგმები ამოძრავებთ. ჩვენ კიდევ არ ვიცით მათ შორის რა ფარული მოლაპარაკებები და კონსულტაციები მიმდინარეობს. შეგვიძლია მხოლოდ ვივარაუდოთ, რომ 2008 წელს ერდოღანის ომის დროს ერდოღანის შავარდნა მოსკოვში უკავშირდებოდა აჭარის თემატიკას,
მაგრამ ეს არ არის უსაფუძვლო ვარაუდი, ამდენად საუბედუროთ ჩვენ მეზობლებშიც არ გაგვიმართლა, მიუხედავად იმისა, რომ მეზობელი ხალხები არიან ძალიან ძალიან კარგები და ძალიან მაგრები და ძალიან ჩვენთვის საყვარელი და მისაღები ადამიანები, სახელმწიფოებრივად ეს მეზობლები არიან ჩვენი ტერიტორიის მიმდაცებელნი და სვავის თვალებით საქართველოსი მაყურებლები, სახელმწიფოებრივად მათი მეფეები, შაჰები, პრეზიდენტები, მთავრები თუ რაც ერქვათ, არ შეცვლილა ეს. რახან ეს არ შეიცვლა და რახან ეს ასე გრძელდება, რახან საქართველოს ტერიტორიაზე მთელი რუსეთის სამხედრო ბაზები ახუძნული, კვილებამდე შეარაღებული უახლოესი ტექნიკით, ეს ადრე თუ გვიან იფეთქებს. თოფი თავისით ისურისო ჩამოკიდებული როა და ეს ამხელა შეერაღება შემოტანილი ამ დაზაბრულ რეგიონში, სადაც შეიძლება ხვალ დაიწყოს სპარსეთის ყურეში უდიდესი მსოფლიო დაპირისპირება, აუცილებლად იფეთქებს და რო იფეთქებს მერე გვიანი იქნება, როცა გაჭრის რუსეთი ბორჯომის ხეობაზე ეგრეთ წოდებულ სანიტარულ კორიდორს გიუმრის სამხედრო ბაზისკენ, რა გეგმებიც უკვე არსებობს, ხო? მე როგორ გვიანი იქნება? რამის გაკეთება? ამიტომ ერთადერთი რომელიც გააბალანსებს რეგიონში სტრატეგიულ მწვანასწორობას და გადაგვარჩენს სახელმწიფოებრივად ამ ეტაპზე არის ამერიკის სამხედრო ბაზების გასნა და რა თქმა უნდა მთელი მსოფლიოში იმის პროპაგანდა აგიტაცია რომ ვართ გენოციდის ქვეშ მყოფი ერი რომლის მიმართაც დღესაც გენოციდს აწარმოებენ, დღესაც ჭრიან თავებს და თანამშობლებს ფეხბურთს, დღესაც უგზავნებენ ქართულ ენას, დღესაც ხურავენ ქართულ სკოლებს, დღესაც 9 მილიონზე მეტი ადამიანი აქციებს დევნილად, დღესაც ლიახვის სოფლები გადაასწორეს მიწასთან და ზედააშენეს ახალი დასახლებები, დღესაც გვართმევენ ტაძრებს, საფლავებს, კულტურას, ცივილიზაციას, სახელმწიფოებრობას, ეს ყველაფერი უნდა დაიწეროს ერთ ბუკლეტზე, ერთ გვერდზე და დაურიგდეს სოფლიოში ყველა პოლიტიკოს, ყველა დეპუტატს, ყველა სენატორს, ყველა კონგრესმენს. უნდა იყოს მუდმივი პროპაგანდისტული თავსხმა სოფლიო პოლიტიკური ელიტის თავზე და საბოლოო ჯამში ეს მოწმობს ჩვენს ხელშეუხებლობის გარანტიას, პოლიტიკურ, იდეოლოგიურ, ისტორიულ გარანტიებს და სანამ არ დაწინადებიან ჩვენი მეზობლები და არ დაემსგავსებიან მეზობლებს, მანამდე ამერიკის სამხედრო ბაზა მათთვის იქნება ცივი შხაპი. ეს ცივი შხაპი ჩვენ ამათ უნდა მოვწყოთ აუცილებლად.